Sincèrement, je suis d'obus. Surtout qu'il y a un moment où David doit se chasser à ma femme et à la chasse. Moi, je suis un peu plus de temps, je suis un peu plus de temps, je suis un peu plus de temps, je suis J'ai regardé Da mereu scolă, problemele se ziua, e cred că de bătere, și da, suara interese, tică vorbobliance, s-ați scolat și român, a făcut de bice, birouri, capiche, și om, rahața, da, are angajat să luce, nu ca e să mi vihe, se ucate și să rahați. Etc. Evil de aici, titcum s-a mai ține, pe am oclet. Să picăle smeti rarista, nu gada o hedera, am oglet short ebira, YouTube e short ebista, TikTok e smagam, YouTube se hoci te ha YouTube e proiect e done, am oglet, ak arușe bena, e set, e pul treba da TikTok se șede, pentru că am sita mami, da, nu, agarul apare cu Telegram, zic, ho sa e tot, ho da. Moglet ketso din eba te fami khude bitraze mapsau baries reperis taobaze rom gitkhrat rom ekhla gamikvirda ubralot is rom parda akhadis am qolapers tore es isedats me kargakhania nu vitsodi ra nu tsarmogena mkhonda ramdenat garqnili da saetot tsqaltsagebulia ek businessi da tu scegli ma businessi da questo businessi a principio aveva milioni mi da miliardi di biglietti deba ma che tu vizio di tavi stava dekla iskera bavsho bidan vizio di rom nu ekla eseti ragazzi konkretulat are ratkma unda magam ai es amerikuli filmebi da es ro anu rolebshi ro da e nishnat tu rogor kvia Moglet, tavarulem se romoctari, unen sahia baby, rebse armi diodnen rom, nu moglet, escarpnili Hollywoodis tema, escortis, i coda ola mitsoda, ola drank argaticoda, nu i caurebse mac sau barimeha. Hoda, adamiene birazet mi diodnen, drank argaticodnen, anu, sam sahia bo mimași. Aha, tu vinme mi amiti, oda pig, tridaro, ise. Laitat mi-aș evda rames am speroși, nu albat zalian gulfcoile omagam. Olșem tuași nu zogadat mai înț armut gena condat su ai sum sire minimaluri rați o esu o egrețo de boli este ti slogane va nu sat olse gavla da nu mere regizorii ne voda tu vinci ne voda moget. Hoda nu, ikrok ide upro tsqalkosha khvaebi da upro da upro iseti ambebi da ragatsa es kide ik mains chmalavnen da ambobnen nu es anu vins odnal mains ragatsa sitqoda an gizhia an ishorebdnen moglet nu ratkma unda tu iseti tsona khonda im adamianis laparaks da sitqas აუცილებლად რაღაცას ან აფრთხილებდნენ ან მოკლედ რა იშორებდნენ. Ზოგადად ეს მარტო ჰოლივუდში არა, მთელ მსოფლიოში ეს. Და ეს არის არანაირ კავშირში არ არის ჩემი აზრით. Საერთოდ ეს ან ბრელი ძალები ან ნათელ ძალები არ მიმაჩა ეს არის ადამიანის გარყვნილება უბრალოდ ადამიანები არიან ესეთი გარყვნილები და უბრალოდ თავისი გარყვნილებას გასახანს აძლევენ ეტყობა იმდენი ნახეს ან გამდიდრდნენ და რაღაცა უკვე მობეზრებული აქვთ ყველაფერი და გემახსოვრებათ ერთი ფილმი იყო ადრე
უფრო ჩემ ახალგაზრდობაში ერქვა ბინძური თამაშები, ანუ ფილმს და მდიდარი, ანუ ოჯახის შვილები როგორ მასხარად იგდებდნენ გოგოს და თავის შქოს ატარებდნენ, ანუ ვითომ უყვარდა, ვითომ რაღაცა და ნუ მოკლედ აპამპულავდნენ, მანიპულირებდნენ და ზოგადად ესეთი თამაშები ახასიათებთ, ნუ თავის თავად, იმიტომ რომ მოიწყინეს უკვე რაღაქნა, ყველაფერი აქვს, ყველაფერი გამოსცადეს, ყველაფერი გასინჯეს, ისიც ესეც რაღაცა და რაღაცა ცოტა მრავალფეროვნება მოუნდათ და თუ არ სად თუ არა გარკვნილებაში და მოკლედ არის რა ეს ისინი და ოკულტიზმი და რაღაცა აბსურდული რაღაცა სისულელეები ბობღავენ რაღაცები და ხია რაღაც სიტყვებს და გონიათ მართლა რაღაცას, მოკლედ რა ეს ცალკე შიზოფრენიის თემაა. ხო და მოკლედ ერთმა ჭკვიანმა ადამიანმა მართლა კარგად გაუსვა ხაზი ამას ყველაფერს, ანუ ხა რატო ვამბობ ამას, ყველამ იცის უკვე ალბათ ეს ამბები. ერთმა ჭკვიანმა ადამიანმა ხაზი გაუსვა ზუსტად იმას, რომ რატომ ახლა, ანუ რატომ ახლა და არა მანამ, ეხლა განა არა ვინ იცოდა რა სისულელე აქამდე, ნუ აი ამდენი ხალხი იყრიდა იქ თავს და როგორ ეხლა რაღაც ინფორმაციის დონეს როგორ არ ეცოდნებოდა თან ისეთებს, ვისაც ხელმი ეწურებოდათ, როგორც ქვია, ვინც ეხლა დააკავეს, ხო? ნუ მოკლედ რაღაცა სულ რატომღაც მე სამყაროში რა ჩვენ პლანეტაზე ვუყურებ ყველაფერს, როგორც აი რაღაცა სცენარები, რაღაცა ეს კიდე რაღაცა ეს კავშირები ეს სიმფსონებთან, ღმერთო ჩემო რა, აი რა ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს. ახლა გადაიღო ადამიანმა მულტფილმი და მე ვიღაცა იმ სცენარით დადგას მერე ცხოვრებაში რაღაცა. ხო და რას ვამბობდი, რომ ახლა, ანუ ახლაო, იმიტომ გაიხსნა ეს ამბავი, რომ არჩევნები მოდისო და მოკლედ არ ვიცი რა, ძალიან აი ზედმეტია უკვე რა, აი მართლა ზედმეტია ეს ყველაფერი და იცით რაზე ვნატრობ, რას ვნატრობ უფრო სწორედ, რომ ერთ დღეს დადგეს ის დღე, რომ აი ესენი ზუსტად ის ადამიანები, თუ ქვიათ საერთოდ მაგათ ადამიან, რომ აი ესენი ერთად რა, ერთად ღმერთმა აი ესე ხელი მოუსვას და გაისრულოს სადმე შორს რა და ეს უარყოფითი ხალხი, თუ რაც ქვიათ რამე ხალხი, როგორ უნდა უწოდო ადამიანი ესეთებს, ნუ მოკლედ რომ აღიგავოს პირისაგან მიწისა და დადგეს ის ხანა, რომ აი ნორმალურმა რა, ყოველ შემთხვევაში ვიცით სურვილი აქვს ნორმალურად იცხოვროს, აი ასეთმა ხალხმა იცხოვროს ჩვენ პლანეტაზე. მოკლედ აი ამისი მოლოდინი მაქვს ძალიან დიდი და მე კიდე საერთოდ როცა რაღაცის მოლოდინი მაქვს, ყოველთვის სრულდება ხოლმე რა, მოკლედ. ხო და იმედი მაქვს დიდება უფალს, რომ ასეც იქნება და ეს წურბელები და ესეთი არ ვიცი აი რა დავარქვა, აღარ იარსებებენ, აი აღარ იარსებებენ. კი რა თქმა უნდა, ეს არ ვქვია მზე ჩრდილის გარეშე არ უნდა იყოს და კარგი ცუდი და თეთრი და შავი და რაღაცა, მაგრამ ზომიერად და არა ესე რადიკალურად ხალხი გაგიშებულია უკვე, არ ვიცი აი მართლა, გადადის ყველანაირ ზღვარს, რამდენ ბავშვებს უნგრევენ ცხოვრებას, ადამიანის სიცოცხლეს არაფრად არ აგდებენ. თან ყველაზე სასოციალო ის არის, საკუთარ სიცოცხლეს კი ბატონო უფრთხილდებიან, კანკალებით დაკანკალებენ და სხვისი არაფრად არ ადარდებით. ხო და მე ვფიქრობ, მე მგონია კი არა და ესეც არის, ახლდება ზუსტად ის დრო, როცა რაც ნოცინას წარმეტყველები იყო რა, მოკლედ ყველაფერს აეხდება ფარდა და გაიმარჯვებს თავისთავად, ეჭვი არავის არ შეეპაროს, გაიმარჯვებს სიკეთე, ღმერთი გაიმარჯვებს და ასე ვთქვათ
გაბწინდება მზე. გაბწინდება მზე, კარგი გაგებით. უკვე უკვე მაღაზიაც ისე ფიქრობთ, იქ ზეზე აფეთქებები და რაღაცები რომ მესმის ხოლმე. მოკლედ რა, კარგი გაგებით ამბობ და მართლა დაიშვენებს რა ნორმალური ხალხი და ჩაჟდება კალაპოჩი, როგორც უნდა იყოს რა, როგორც იყო ჩაქტრებული საერთოდ არსებობა რა, დედამიწის და დაგვიტოვეს ხო ეს წმინდა წიგნი და ეს წერილები და იმის ხელმძღვანელობით უნდა გვეცხოვრა ადამიანებს, რა გააკეთეს, აი ურჩი ბავშვები თუ შვილები ურჩი. აი ეს არის ეს ამბებია მოკლედ რაც ხდება დღეს სოფლიოში და მოკლედ ეს არის უკვე წინაპირობა იმისი, რომ აღსრულდება ის სიტყვები, რაც იყო ნაწინასწარმეტყველები დიდი ხნის წინ. და რა ვიცი, ვილოცოთ რა მეგობრებო, ილოცეთ თქვენი ოჯახებისთვის, ახლობლებისთვის და ეცადეთ, რომ მეტი და მეტი სიკეთე, მეტი და მეტი პატიება, თავარი პატიება, აი პატიების უნარი ვისაც არ გააჩნია, ის საცოდავი ადამიანი მართლა ძალიან ცოდოა. მე მქონია ცხოვრებაში, როგორც იცით, აი რაღაცა დაწყენი რო ყოფილიყავი ან გაფრაზებული ადამიანზე და რაღაცა აი ხო იცით, აი შიგნიდან რაღაცა დისკომფორტი, თითქოს აი ვერა რა, აი ვერ პატიობ რაღაცა, თითქოს არ შეგვიძლია და მე მოხდა ესეთი გამონათება სულში და ანუ მივიღე, იცით? მივიღე ეს და იმდენად კარგი გრძნობა და განთავისუფლდები აი ამ ტვირთისგან, რომ ეს არის ყველაფერი. ასე ვთქვათ, სიცოცხლის საწინდარიც, ახალგაზრდობის საწინდარიც, სიკეთის საწინდარიც, ყველაფერი კარგი საწინდარია. პატიება. პატიების უნარი უნდა გაგვაჩნდეს ადამიანებს. სამწუხაროდ ბევრს არ შეუძლია, არ აქვს. Ну, зокс უნდა და ну იბრძვის რა, როგორც ერთ დროს მე ვიბრძოდი და მე ასე თუ ისე მივახცი ამას და დიდა აი მართლა მადლიერი ვარ უფლის, დიდება უფალს, რომ შევძელი და თურმე ძალიან кайი გრძნობა ყოფილა და თავისუფლდები რა მოკლედ. კარგით მეგობრებო, მოკლედ ახლა ამ ვიდეოთ ახლა რა უნდა თქვა მე ის რომ ერთადერთი გულწრფელი სურვილები, გულწრფელი ლოცვები დაგვიცავს ჩვენ და ჩვენ ოჯახებს და დაგვიცავს აი ამ ყველაფრისგან, რაც საერთოდ ხდება და ასე ვთქვათ, უფალი აგვარიდებს ამ განსაცდელს, მაგრამ ჩვენ დავინახავთ, ყველაფერს დავინახავთ, რა მოხდება და როგორ მოხდება. მოკლედ, აი ესეთი ამბები. კარგით, აბა გაკოცეთ დროებით.